თბილისის შემდეგ უნაღდო ანგარიშორების გადახდის სისტემა რუსთავის სამოშთო ტაქსებში შემოდის. Liberty Bank-მა და რუსთავის მუნიციპალიტეტმა ერთობლივი პროექტი City Pass წარმოადგენს. პროექტი რუსთავის ავტობუსებში მგზავრობის საფასურის შეცვლას და ნაღდი ანგარიშორებიდან უნაღდოზე გადასვლას ითვალისწინებს. პარაცე თანხის შეტანა Liberty Bank-ის სერვის ცენტრების საშუალებით, ასევე PayBox-ით TBC Pay-ის სწრაფი გადახდის აპარატებით და Liberty Bank-ის პლასტიკური ბარათით იქნება შესაძლებელი. ამ ბარათს გარდა იმისა, რომ მისი შესაძლებელი არის ავტობუსში მგზავრობის ანაზღაურება, მომხმარებელს შეუძლია 100 მეტ მერჩანთან მიიღოს 50%-ამდე ფასდაკლება. გამოდენდები თქვენ იმუშავეთ ატოს რეჟიმში, შემდეგ უკვე როდესაც გავინახოთ ბარათები დარიგებული იქნება სერვისებში და ყველა მოსახლეს იქნება უკვე უბრალოდ ამუშავდება ეს სერვისი.